მოგესალმებით გოგატვის მოდელი ლიკა ქორქიას მეუღლე აწარმოეს საქართველოში დირექტორი მიხეილ ხიდურელია მოდელი რჩეულზე 2021 წელს დაქორწინდა როგორც ქორქია ხიდურელის წყვილი სახლობელი ამბობს ისინი მედიაში ინფორმაციის გავრცელებამდე 6 თვით ადრე დაქორწინდნენ თუმცა სოციალურ ქსელებში ამის აფიშირება არ მომხდარა ლიკა ქორქიასა და მისი მეუღლის სოციალურ ქსელებს თუ გადაავლებთ თვალს იქ საერთო ფოტოებს ვერ ნახავთ. Prime time-თან საუბარში ლიკა ქორქია ამბობს რომ პირად ცხოვრებაზე საუბარი არ უყვარს და ტრადიცია არც ამჯერად დაარღვია, თუმცა ადასტურებს რომ მან მიხეილ ხიდურელთან ერთად ოჯახი მართლაც შექმნა. დიახმე და მიხეილ ხიდურელმა ვიქორწინეთ, არ ვარ აქტიური სოციალურ ქსელებში, არც ბევრ ადგილას დავდივარ და ამ დრომდე ფართო საზოგადოებისათვის. ეს ამბავი არ გასაჯაროებულა. ჩვენი ქორწინების შესახებ მხოლოდ ახლობლებმა იცოდნენ და ასე ნელ-ნელა ვრცელდება ჩვენი ამბავი. თუმცა არ ფიქრობ, რომ ეს ვინმე საინტერესებს. ცხოვრობ ერთად და ბედნიერად. Სულ ეს არის რაც შემიძლია ვთქვა. არ მიყვარს პირად თემაზე საჯაროდ საუბარი, ამბობს ლიკა ქორქია. Მას შემდეგ რაც მოდელი გათხოვდა ის მოულოდნელად გაქრა ტელეეკრანებიდანაც. Მადლობა ყურადღებისათვის, გააზიარეთ ვიდეო და დაელოდეთ სიახლეებს გოგა TV-ზე.